ფოლკლორის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრში საქართველოს სახალხო არტისტისა და ღირსების ორდენის კავალერის ალექსანდრე ხომერიკის 60-ი წლის თავისადმი მიძღვნილი საიუბილეო საღამო გაიმართა. კარიერის დაწყებიდან ხანგრძლივი დროის გასვლის შემდეგ ბატონი ალექსანდრეს მსმენელთან შეხვედრა ემოციური და ოვაციებით სავსე აღმოჩნდა. ტენორსა და მის საიუბილეო საღამოზე უკვე ნინია ზვიადაძის სიუჟეტი და შეიტყვით. შულის 4 მოგმადებიანი ოპერიდან ყველაზე მნიშვნელოვანი აბესალომის პარტია პირველად 41 წლის წინ ამ სცენაზე შეასრულა და ამით ზურაბ ანჯაფარიძისგან აბესალომის ერთადერთი შემსრულებისგან როლი გადაიპარა. ალექსანდრე ხომერიკმა საკუთარი 70 წლის იუბილესადმი მისმული საღამოც ამ შესრულებით დაიწყო. თუმცა ის თავს ამ ხნის განმავლობაში მორგებულ სხვა პერსონაჟებთანაც მარტივად დაიკავებს. რიგოლეტოში герцоგი, ლელაში Berdo, Otelo-ში Otelo, Carmen-ში Jose. Ну, Абесаломзе აღარ არის ლაპარაკი, იმიტომ Абесаломით მე გავხდი გამოჩენილი მომღერალი. ტენორების რეპერტუარში შექსპირის შექმნილი პერსონაჟის ოტელოსა და ჯუზეპე ვერდის რიგოლეტოდან герцоგის პარტიების შესრულება ყველაზე საპასუხისმგებლო მისიად ითვლება. ალექსანდრე ხომერიკი კი იმ მცირე რიცხოვან მომღერალთა სიაშია, რომლებიც ორივეს თანაბარი წარმატებით ასრულებენ. ბატონი ალექსანდრეს არ გამორჩეოდა მხოლოდ ტემბრალური მრავალფეროვნებით, ის ყოველთვის იყო აგრეთვე ძალიან კარგი არტისტი. მას ჰქონდა ძალიან ინდივიდუალური და დამახასიათებელი ტემბრი. აი, არ შეიძლება რომ ალეკო რომ ღერის, მისი ტემბრი სხვის ტემბრში აგერიოს. ხომერიკის ხმა საქართველოს ფარგლებს პირველად მაშინ გასცდა, როცა სწავლის დასრულების შემდეგ ტენორი ლასკალაში აღმოჩნდა. თუმცა მსოფლიო მნიშვნელობის მომღერალმა 1993 წლიდან ბათუმის ოპერისა და ბალეტის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელობა გადაწყვიტა. ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში დარჩენასა და კარიერის გაგრძელების შემოთავაზებაზე კი არაერთხელ განაცხადა უარი. იმოდენა სიყვარული მქონდა ადამიანების. მე სადმე დარჩენა მოგინდება? მე არც მიფიქრია. საზღურებს მიღმა სხვადასხვა თეატრში მიღებული გამოცდილების გაზიარება საკუთარ ქვეყანაში გადაწყვიტა და ქართულ ოპერას კიდევ ბევრი ცნობილი მომღერალი აღუზარდა. ბატონ ალეკო ხომერიკთან მუშაობა დაიწყო უკვე როცა ვიყავი ოპერის თეატრის სოლისტი. მან ძალიან ბევრი რაღაცა მომცა, როგორც ვოკალურად, ასევე ემოციურად. მომღერლის 70 წლისადმი მიცხულ კონცერტში მონაწილეთა უმრავლესობა ტენორის აღზრდილი მოსწავლეები იყვნენ. საღამომ ვერდის, პუჩინის, გუნოს, მასნეს, ჩილიასა და ფალიაშვილის ოპერებიდან გაცოცხლებული არიების ფონზე ჩაიარა. მომღერალმა საღამოს მიწრულს ვერდის ოპერიდან ოტელოს პარტია ისეთივე შემართებით შეასრულა, როგორც პირველად. რუსთაველისა და მემედ აბაშიძის სახელობის სახელმწიფო პრემიების მფლობელს ხელოვნების ქურუმის წოდებაც მიანიჭეს და აღფრთოვანება მაყურებლისა და მასპინძლის სახეზე ერთნაირად აისახა. ასე მგონია ისევე ის ასაკი მაგ როგორიც მქონდა 77 წელს. აუ რა დრო გასულა, მაგრამ აიგივე ბიჭი ვარ, ცოტა დავსრულდი, მაგრამ აიგივე შეგრძნებები მაქვს.